მოდი ერთი ორი მაგალითი გავაკეთოთ ძონასწორობის მუდმივის პონაზე. ესე იგი, თქვათ, რა ხვავს ასეთი რეაქცია? ხვავს ბორის პაიჭაზე, ბორის ტრიპტორილი, რომელიც არის აირად მდგომარეობაში და ამას ხო არ სნით წყალში? ხვავს, ესე იგი, H2O და გვაქვს ორმხრივი რეაქცია. ჰ, સ્ટોუკეთ გავაკეთოთ. კაკს ორმხრივი რეაქცია ვიღებთ სტორ წყალბად მჟავას, ესე იგი 3 H პტორი, სკუარის გახსნილი წყალში, სახელებს როგორ ვარქმევთ? მე უკეთ გავარჩიოთ კიდე მომავალში. და ვიღებთ ბორ მჟავას. H3PO4 და O3, ესეც გახსნილია წყალში. და მოდი ახლა მოვძებნოთ რისი ტოლი არის აი ამ რეაქციისთვის? წყონასწორობის მუდმივა. გალხენით როგორ ვითვلیت ამას, ესე იგი, ვიცით რომ ეს წყონასწორობის მუდმივა, ანუ ইকვილიბრიუმის მუდმივა, იქნება ესეთი გამოსახულება. ზემოთ გექნება პროდუქტების კონცენტრაციები, თამით ხარეს ხებით, ესე იგი, H2 მე3 ხარესში, ანუ H2-ის ალბათ მჟავას კონცენტრაცია. ეს გამრავლებული, ეს გამრავლებული ბორმჟავას კონცენტრაციაზე, რაც პირდაპირ პირველ ხარესში იქნება. ჰ დო ის შეფარდებული ის შეფარდებული რეაგენტების კონცენტრაციებთან 3-დან მოვიצאდნა და ბოლოს წყალბადი, მოდი ესე გავაკეთებ. წყალბადი გადაწყალი, წყალს და წყალბადს ვამბობ ხოლმე ძალიან შენაც ხრობით და ძალიან არასწორი რამეა ეგ. თუ შეატყობთ, დამიკავშირდით. ახლა შეიძლება ვიფიქროთ რომ აი ეს არის სწორი ნ პრინციპში არაფერი უშლის ხელს, მაგრამ ერთ რაღაცას უნდა დააკვირდეთ. მოდი აი, კითხვას დავსვამთ და მანედან მანედან წავყვეთ. აა, წყლის კონცენტრაცია რა არის? თუ შეიძლება დააპაუზეთ და დათვალეთ, რა იქნება წყლის კონცენტრაცია აქ. ნუ თწადეთ. იმასაც გავუშვათ ხაზი, ანუ აი, ახლა მეორე კითხვა დავსვოთ ეგ დაგვეხმარება, გამხსნელი ნივთიერება რა არის? გამხსნელი. გამხსნელი. არის თვითონ წყალი, ხო? შესაბამისად, თუ ცოტა უცნაური კითხვის დასმა გამოდის, რა არის მის ალბათობა, რომ რაღაცა მოცულობაში, იმისთვის რომ რეაქციაში შევიდეს, აი ამ ბორის ტრიპტორიდთან, რთული სათქმელია, აა რა არის მის ალბათობა, რომ წყლის მოლეკულა გვექნება. ძალიან მაღალი ალბათობა, ხო, წყალი ყველგან არის, წყალი ხსნის აი ამ ნიუთიერებას, ხო? ანუ პრაქტიკულად შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ წყალი არის სიჭარბით მოცემული, ანუ მისი ალბათობა იმისა, რომ წყალი გვექნება, წყლის მოლეკულა გვექნება რეაქციისთვის არის პრაქტიკულად 1. შესაბამისად, მაგაზე ნაკლებად უნდა ვიდარდოთ და ტემპი, ანუ რეაქციის ტემპი ან სიჩქარე არის რაღაცა მუდმივა, ხო? გამრავლებული აი ამ ბორის ტრიპტორიდის კონცენტრაციაზე, ხო? ყავშირში არის აი ამის კონცენტრაციასთან და რაც შეეხება წყალს, მისი კონცენტრაცია პრაქტიკულად ერთია. შესაბამისად, არ გაინტერესებს ამის დაწერა საერთოდ და ამაზე ფიქრი. იმიტომ რომ თვითონ არის გამხსნელი. Então broad უნდა ვიზროთ თმაზე რომ განო ანუ ვიზროთ რა მოკლედ მნიშვნელოვანი არის რააც ხსნით მაგისი კონცენტრაცია ანუ პრაქტიკულად სწორი პასუხი ამის ანუ სწორი როგორც აი უпро სწორი რა თქმა უნდა ესეც ესეც სწორია მაგრამ ზეთმეტი წერია აქ რაღაც არ არის საჭირო რომ გავითვალისწინოთ და უთვალოთ რაღაცები აი ეს უნდა გადავაგდოთ არ გჭირდება იმიტომ რომ ვიცით რომ ამისი კონცენტრაცია არის პრაქტიკულად სამოცემული სიჭარბით. ანუ ალბათობა იმისა, რომ წყალი წყლის მოლეკულა مكنება რეაქციისთვის არის პირდაპირ 1 და შესაბამისად ამის გათვალისწინება არ გიწევს. ანუ ამ მაგალითიდან გაკვეცილი რასაც ვიღებთ არის ის, რომ გამხსნელი გამხსნელი ნივთიერების კონცენტრაცია შეგვიძლია არ გავითვალისწინოთ როცა ვითვლით წონასწორობის მდგომარეობას, იმიტომ რომ ისედაც მოცემული არის ეს კონცენტრაცია, დიდი სიჭარბით პრაქტიკულ პრაქტიკულად მთელი მოცულობა ამ გამხსნელით არის მოცული. და ახლა მოვიდეთ კიდევ ერთ მაგალითს გავაკეთოთ. ცოტა მსკავსი იქნება შინაარსი. მოდი ამ შემთხვევაში განვიხილოთ ესეთი მაგალითი. თქვათ გვაქვს წყლის ორთკლი. ესე იგი გვაქვს H2O I-ად მდგომარეობა, ანუ gaseous state და გვაქვს ნახშირბადი მყარ მდგომარეობაში, ხო, ანუ solid. და გვაქვს ისე რეაქცია, რომელიც არის შექცევადი, ორი ממატულებით მიმდინარეობს და ვიღებთ წყალბადის აირს და ვიღებთ CO ო სეულს ანუ მონოქსიდს ნახშირბადის. ეხლა ჩნდება კითხვა, რაზე უნდა იყოს დამოკიდებული წაღმა რეაქციის, ანუ H2O-ს და აი ამ ნახშირბადის რაღაცა თქო და პატარა ბლოკი გვაქვს პატარა куბიკი ნახშირბადის მყარი მდგომარებაში, რა არის, რაზე არის დამოკიდებული აი ამ რეაქციის მოხდენის ალბათობა და ტემპი. ნუ რეალურად ტემპი პირდაპირ ალბათობას დამოკიდებებს თავს seqi tempi tempi ამ რეაქციის იქნება დამოკიდებული ნუ რაღაცა მუდმივაზე ვიცით ასევე წალბადის კი არა და წლის აი ხო თქვი წლის კონცენტრაციაზე მაგრამ ნახშირბადის კონცენტრაციაზეც უნდა ვისაუბროთ თუ არა ნუ აი მოდი დაფიქრდეთ ნახშირბადი გვაქვს ესე იგი რაღაცა მყარ მდგომარეობაში ხო სიმარტივისთვის წარმოვიდგინოთ რომ გვაქვს რაღაცა პატარა ესეთი კუბიკი ნახშირბადის ხო რომელთანაც გვინდა რომ რეაქცია შევიდეს მის გარშემო არსებული ორთქლი და ნუ გარშემო როგორც თქვით, აქვს წყლის ორთკლი. ახლა რომ განвихილ ნებისმიერი მოცულობა, ხო? ნებისმიერი პატარა მოცულობა, როგორც ვაკეთებთ ხოლმე. ამ პატარა მოცულობასაც სადღაც აქ თუ განвихილავ, გარანტირებულად ვიცი რომ არ იქნება ამაში ნახშირბადი და ამ პატარა მოცულობას თუ განвихილავ, მაგალითად, ზედაპირზე და ზედაპირზე უნდა განвихილო, იმიტომ რომ რეაქციაში მხოლოდ მან თუ შევა ეს ნახშირბადი აი ამ ორთკლიდან, გარანტირებულად იქნება, ხო? იმიტომ რომ ყარი ნიუტი არ სადარ მიდის, განსხვავებით აირისგან და სითხისგანაც. კონცენტრაციაზე არ მაქსავარ, პირდაპირ ვიცი რომ აი ამ მოცულობაში მდებარეობს. შესაბამისად, ხოლოდნო ხოლოდო წყლის ორთქლის კონცენტრაცია წარმოყანი ზალაკ და ნახშირბადზე რადგან მყარ მდგომარეობა შეუფროდ ვიცით რომ მანდარი და მორჩა, ხო? ესე იგი, გამოდის რომ ტემპი აი ამ წაღმა რეაქციის, ასე ვთქვათ, არის განპირობებული, ანუ უნდა დავაკვირდეთ ხოლოდ აი ამ წყლის ორთქლის კონცენტრაციას. რაც შეეხება შეbrunებულ რეაქციას, ანუ ეს პროდუქტები, რომ შევიდნენ რეაქციაში და მოყვწენ ისო საწყისი რეაგენტები, აი ამათ შემთხვევაში უკვე ჩავლობდვით, იმიტომ რომ გვაქვს 2 na1 და 2-ვე არის აირად მდგომარეობაში და როგორც აქამდე ვიტვლდით, ანუ ესე იგი ტემპი, მეც ქვემოთ დავწერ მიჩونية, ტემპი აი ესეთ რეაქციის არის ისე რაღაცა მუდმივა რააც სხვა მუდმივაა სტრიხი თქო და ორივეს კონცენტრაცია Z და ნუ ეს კონცენტრაციები მრავლდება ერთმანეთსა ხო C-ს კონცენტრაცია აი ეს სხვადასხვoris ისეთს ზონასწორობას სადაც გვაქვს სხვადასხვა აგრეგატული მდგომარეობები ეწოდება ჰეტეროგენული ჰეტეროგენული ზონასწორობა ახლა ამ შემთხვევაში თუ მინდა დავთვალო როგორი იქნება ცონოსტორების მუდმივე, ვიცი რომ ეს სიჩქარეები ან ეს ტემპები რეაქციის უნდა იყოს თანაბარი, ანუ ეს ორი მხარე უნდა გავუტოლო ერთმანეთს, ხო? პრინციპში სიმარტივისთვის მოდი გადავაკოპირებ ერთსაც და მეორესაც. ცოტა გავიმარტივებ ცხოვებას. და ამათი გაწოლება. შემდეგ მომცემს უკვე იმ მუდმივას, რასაც შევეძებ. უბრალოდ ორივე მხარე რომ გავყო, თქვათ კაშტრიხზე, თქვათ კი არა და კაშტრიხზე მექნება. კარგა ყფილი კარストრიხზე, რაც არის რაღაც ამოდმია თავის მხრივ, დავარქვოთ ამას ისეო, კა, წონასწორობის და აქეთ მექნება ზემოც პროდუქტების კონცენტრაციების ნამრავლი. ხარიშები ამათ არ აქვს, იმიტომ რომ არ იყვნენ კოფიციენტები არ ქონდათ და ქვემოთ ამ შემთხვევაში წყლის ჰორტკლის კონცენტრაცია. ესე იგი, ორი განკვეთილი რაც მივიღეთ. პირველი, პირველი გამხსნელი ან გამხსნელს ვაიგნორებთ. რატომ გავარჩიეთ უკვე, ხო? ანუ გამხსნელი იყო აქ წყალი, ყველგან არის და კონცენტრაცია იქნება პრაქტიკულად ძალიან მოცულობაში მოცემული არის, ანუ თელმოცულობას მოიცავს, ხო? ანუ კონცენტრაციაზე ლაპარაკი ცოტა უცნაურია, როცა თვითონ არის ის ვინც ხსნის, ხო? ანუ თელი მოცულობა მას უკავია, ანუ ალბათობა იმისა რომ გვექნება საჭირო ადგილას არის ერთი. და მოიმოძეს მეოცერ ჰეტეროგენულ ანასწორობი, ჰეტეროგენული ანასწორობაც აქვს. მაგ შემთხვევაში ვაიგნორებთ მყარ აგრეგატუმ დგომარეობასაც, ხო? ესე იგი, მყარ აგრეგატუ დგომარეობასაც ვაიგნორებთ.